გაეთრიეთ, იმუშავეთ და იშოვეთ პული. წაბრძანდი, წაბრძანდი, რომ გძალავთ ხალხს იმასაც ორ-ორ დოლარს გალია. მამოდებელია, შენი ნებისმიერი საუბარი. ამის იქით გაგიყვან თუ გინდა. მიდი, ამის იქით გაგიყვან, მიდი ილაპარაკე. მიდი. ფეხებზე მკიდია შენი საუბარი. ჩემი საუბარი რატო? აი მკიდია, იმიტომ რომ შენსავედ არ ვზივარ 24 საათი და ვიღაცის ცხოვრებას არ განვიხილავ, ზივარ და მუშაობ. რა, როცა დრო მაქვს, ჩემ მოდივარ აქ და შენ ვიღაცაზე საუბრობ, ვიღაცის გაცავება გინდა, ვიღაცის დაფიქრება გინდა, ვიღაცის იცი რა მგონია, იცი რა ტიკტოკი რო არ ყოფილიყო, იცი რა მგონია ხალხო, ხო არ მისმენინ, ოკეი, დაუმთავრე. ტიკტოკი რო არ ყოფილიყო, ალბათ ვიღაცები, ალბათ ანუ რასაპირებ, მშიერი უნდა მომკვდარიყავ, ვითხარ, ხო? ჩემთვის ხარ მიუღებელი, აი ამ აზრებს. აი ასე. და არ გავიგოთ ჩემთან. სულხანი შენა მოდი. არ შეუჭამეს გული? მე ამ არ შეიძლება, ნახე უყურე ეგ ადამიანი, ნახე ყოველდღიურად. მე გვერდში დგომის გარდა მე აქ არავინ არაფერს არ მიკეთებს და ამას მილანძღავს. ყოველდღიურად განიხილავს გიქსონას, მე, მარიამს და სხვადასხვა სტრიმერებს. დაწყნარდი. ესეთი რაღაცეები არ შეიძლება. შენ ვისაც გინდა უნდა ჩაერთო, ვისაც გინდა არ უნდა ჩაერთო. არ უნდა იყოს ეს. მე არ მომწონს ესეთი რაღაცეები. მე ყველას პატივს ვცემ, ვიძახი კიდევ. ნახე, დავიღალე რა აქ ვიღაცეების ჭამით, არ მაინტერესებს. ლაივი მაგათ აქ ქონდეთ, გამოუშვი სულხანი. აქეთ იცავდა მაგ გოგოს თვალია და ლაივი გათიშეს. რამდენჯერ მყავს ბიჭო დაცული, რამდენჯერ გვერდში დამდგარვარ, ხალხმა მაინც იცის, მის მოდერებმა მაინც იცის, რომ ბევრჯერ დამდგარვარ გვერდში. მაგასთვის კი არა, ყველასთვის. აი ხარ ეგ სულხანი. და მე ვიღაცას დონაციას გავუკეთებ და რაღაცას ვიზამ, ვინ ეკითხება მაგას? უბრალოდ მაგას იმნაირი.